ძალიან დიდი შედეგი და გამოხმაურება გამოიცა 900-ზე მეტი კომენტარი და 7000-ზე მეტი ლაიქ მაგდენ ნახვაში არის არანორმალურად დიდი შედეგი. ხალხი მაგ შედეგებს დებს 100,000 200,000 ნახევარზე. აი რავი რა სიტყვა შემოგაქვს. ყველას ძალიან დიდი მადლობა. მე ვერ ვერკვევი ეგეთ რაღაცებს, მაგრამ იმას ვერ ვერკვევი, რომ გიჟივით არის კომენტარები ძალიან ბევრი. ხან ყველა დადებითი და ყველა სასიამოვნო კომენტარი და ყველას დიდი მადლობა ამ ხელა გამოხმაურებისთვის და სითბოსთვის. მადლობა ყველას. ფანარი დაждდა დავტენოთ. აი, უცებ როგორ მოიმატა, აჰა. 799 იყო და 851-ზე ავიდა უცებ. აი 12 მარტს არაფერი არ ხდება. 13 მარტიდან წავიდა 15-ში 16-ში 17-ში 18-ში და ესე 19. 15,000 კაცი მოემატა რამდენ დღეში? 13 იყო, ხო? 5 დღეში. მადლობა ყველას. 30,000-ზე უნდა ავიდეთ აუცილებლად. არა, უფრო მეძეც უნდა ავიდეთ, მაგრამ 30-იც, ხო, შემდეგი ნაბიჯი 30,000. საკმარისი იქნება. არის მაღალი წნევის გამრეცხიც, მაგრამ წყალი რო არ არის ეროვანში, ვერ ხმარობს ბატონ გიორგი. წყალი გვაქვს, ოჩიკი გვაქვს, ძმაო, ტრუბა გვაქვს, просто წყალი არ არის. მოიყვანეს, გადათხარეს თელი წეროვანი, გადმომიყვანეს ოჩიკი, დამიდგეს, რო ვკითხე წყალი როდის იქნება მეთქი და რავი 2 წლიანი პროექტია ვარ. კაი ჩემო ძმაო, წამო. რა არის მნიშვნელოვანი დაშლის დროს? ეს იზღება. აი ეს უკან რა გინდა წინაშე. გუშტელი ხოლმე ჩამოიღო. ჯერ გუშტელი ჩამოიღო, მე ჟესტები უნდა მოხსნა, მე კარდანი გადავხსნა, მე გიტარები გადავხსნა, კუბარები გადავხსნა, მე ზევიდან შლანგები, ტრუკები, რაღაცები გადავხსნა, მე ჩამოიღო ძრავი და. ანუ საიდან იწყება პირველი ეტაპი? მაყუჩი უნდა მოხსნა. გამოვა. განათებისთვის ბოდიში განათება არ აქვს. გუშინ იყო ერთი ადამიანი მოსული YouTube-ზე ვნახეო ლეკვებზეო და ეს ლეკვი აირჩია. 3 დღეში მოვალ წავიყვანო. ამიტომ ამას რო წავიყვანე, დამჩება 9 ლეკვი. ეხლა სულ მყავს დიდია პატარიანად 17 ძაღლი, 17. წოდო ვარ, წაიყვანეთ რა. მე კი მოული ყველაფერს, მაგრამ 17 ძაღლი პროფილაქტიკაში ცოტა რთული არის. არც საჭმელს მოვაკლებ, არც სასმელს მოვაკლებ, მაგრამ მე წოდო ვარ. რაც შეეხება სკოლას, ბევრი კომენტარი წერს, სკოლა. მეც ძალიან მაგრად მინდა სკოლა, მაგრამ აქ პირობები ისეთი გვაქვს, რომ ჯერ სამაგისოთ ვერ ვაკეთებთ ვერაფერს რა. ანუ სკოლა რო იყოს, უნდა იყოს სამაგისო პირობები, რომ კარგად წყნარად შვიდათ ჩატარდეს ეგრეთ წოდებული გაკვეთილები. ხო და დავალაგებთ სიტუაციას, რაღაცეები მშენებლობა მიმდინარეობს გარეთ რაღაცეების კიდე და ალბათ ზაფხულისთვის ეგ იქნება. ზაფხულამდე ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ვაკეთებთ, სამწუხაროდ დიდი ბოდიშის მოხდით. ზაფხულში გააგებინებთ, როცა მოიხოდება სკოლა, გააგებინებთ ყველას. შლით X5-ს მატორი დამოიღოთ, კლაპანი აქ გატეხილი. უიმე, ცუგო ჩამოვარდა, ცუგო. ჩამოვარდი შებოთეში. ადი ზევით. ესე ზიან და ერთმანეთს თამაშობენ. ზოგი წევს, ზოგი დარბის, ზოგი იქ ცალკე არის და ესენი აქ არიან ერთად შეკრებილები. ყველგან ძაღლები არიან, შეხედე, იქით, ყველგან. დარბიან წინ და უკან. ესე იგი მოუხსენით ეგრეთ წოდებული გრუშიტელი ვიხლოპი. ეხავშლი ხადავოის. მე ჩამოწევ მანქანას და ზევიდან შლანგებს, ტრუკებს, რაღაცებს ამოვშლი, რომ მე მოტორი მთლიანად თუ ჩამოვიღო ტრავერსიან, კაროპკენ თუ ჩამოვიღო დაბლა. ზოგი არის რომ ზევიდან იღებს მოტორსა და მე უფრო მიადვილდება ქვევით ჩამოღება, უფრო მარტივია ჩემთვის და უფრო მისადგომია ყველაფრისთვის. ამიტომ ნელ-ნელა კადრებს შემოგთავაზებთ როგორ დაიშალა. იმ დღეს დამავიწა რომ ჩამოვთვალე ჩვენ სერვისში რა შეიძლება გავაკეთოთ. ანუ მანქანების ჩამოყვანა შეგვიძლია ამერიკის აუქციონებიდან.
უმეტესი ამ ფუნქციონებიდან შეგვიძლია მანქანის ჩამოყვანა, პლუს დასაშლელად ჩამოყავს მანქანები. ჯერჯერობით ყავს ნაკიდი 3 იცალი, მე-4 სერია, გრან კუპე და ორკარიანები, წითელი სალონით და ამ პაკეტები და რაღაცები, ეგენი მოდის დასაშლელად. დანარჩენი ცოტა ხანში კიდე რაღაც მანქანებს მივამატებ. აქ ადგილზე გვექნება მეორადი ნაწილებიც, ცოტა ხანში გვინდა მე გერმანიაში მოლაპარაკება მიდის და ცენტრიდან ახალი ნაწილები ჩამოვიტანო, ორიგინალები და ადგილზე გვექნება ცოტა ხანში ყველაფერი, მეორადის და ახალიც. ესეც ერთი გიტარა ჩავხსენთ. ეხლა უნდა ჩავხსნათ მეორე. ეს არის კარტერი, აქ ბოლტი, მოსაშვები ბოლტი, საიდანაც ჩამოდის ზეთი და აქ გვერდზე ზეთის ფილტრი. ესაა 8 ცილინდრიანი 4 და 4 M-ის ძრავი არის S63. N63 არის ჩვეულებრივი ძრავი მაგასაც, მაგრამ გარედან ვიზუალურად იგივე არის, იგივე ადგილას აქვს ზეთის გამოსაშვები, იგივე ადგილას აქვს ზეთის ფილტრი. მაგაში სხვაობა არ არის. სხვაობა არის ტურბინებში. ეხლა გადავხსენი ზეთის სენსორი, ამთვრელი სენსორი, დონის, რაც დონეს ზომავს. აი რაღაცა ჟესტი იყო გაჭედილი კარტერში. ეს არის კაროკის კარტერი, M-ს აქ ალუმინის კარტერი, აი ეს ზოლები რო აქვს, ჭრილები. ეს არის ამის რადიატორი. ჰაერი ამაში რო გადის, ხო, მაგით გრილდება. და ზევით არის მე ზეთი და ავტომატურად აგრილებს ზეთს. ეხლა მოვხსნათ მეორე გიტარა. ეს რავი, სწორი გიტარა. ოდნავ მოღუნული. ესაა პატარა გიტარა, აქეთა დიდი გიტარა მოღუნულია. ამას ეძახიან სწორ გიტარას. აქეთ არის მოღუნული გიტარა. გიტარებს არის ტულკები, მაგრამ M-ებს ძირითადად ესეთი რაღაცები გაძლიერებული აქვს და ბევრად გამძლეარი ვიდრე ჩვეულებრივი. ისე მარტივად არ ფუჭდება. ახლა დადის გადაული საკეთება გაკეთებენ მაგებს. ხო, აი ტულკები ფუჭდება და შარავები ფუჭდება. რა მოჭერილია? ლევანის მოჭერილი. ლევანა ჯანზია. კი, არა, ორმაგია ვერ ვიშოვით ორმაგზა, იყოს ერთმაგი რა და გადავაკეთებ. ხო, რავი, თუ იქნება რა პრობლემაა, კი ბატონო, მირჩევნიათ. ერთმის ყოფილა ტორმუზის გარეშე რა. ტორმუზის გარეშე შუშა ყოფილა. ეგ არ გვაწყობს. დამირეკეს რომ ვიდეო ვნახეო და აკუმულატორზე ესეო და დღეს უნდა მოვიდეს შესამოწმებლად. იმ დღეს იყო G82-ის M4 რაღაც შეცდომებს უწერდა და რომ შევამოწმეთ, აკუმულატორი იყო სუსტი. და მაგას ლითიუმია ეს აკუმულატორი აქვს, რომელიც ღირს ბევრი 1000 ლარი. დაუშვი გულდაწყვეტილი მეპატრონე. 10000 ლარამდე ღირს, როგორც ვიცი, ეგ ლითიუმის აკუმულატორები BMW-ზე და ძალიან ძვირი ღირს და მაგ აკუმულატორის გარეშე მანქანა წესიერ არ მუშაობს. სამწუხაროდ ჩვეულებრივად იქოქება დადის, მაგრამ პატარ-პატარ რაღაც შეცდომებს აგდებს, არასტაბილურად მუშაობს და ყველაფერი გამომდინარეა აკუმულატორის სისუსტისგან. ამასაც ჩვეულებრივად ჭირდება კარგი აკუმულატორი. ლაშას მანქანაზე F85 რო არის მეორე, რითიც დავდივარ ხოლმე რა. მაგ მანქანაზე 7 ჯერ მოგვიწია აკუმულატორის შეცვლა, 7-ვე ჯერ ახალს ყიდულობდით და იყო ანუ ასე ვთქვათ ბრაკი, მარტივად ვთქვათ. ბრაკი აკუმულატორები იყო და მე-7 აკუმულატორმა გაამართა. და ეხლა ჯერჯერობით კარგად მუშაობს. სანამ წესიერი აკუმულატორი არ ჩავდეთ და პროგრამულად არ გადავამოწმეთ, მანქანა ვერ გავასწორეთ. ვიბრაციები ქონდა, დეტონაციები ქონდა, აბაროტის თამაში ქონდა. კაი აკუმულატორი როგორც კი ჩავდგით, გასწორდა ყველაფერი. მაგრამ მევასება ახალი X3-ები, ხო, რაღაც დაუფასებელი მანქანებია თითქოს. პირველი თავიდან მოყოლდა. ეხლა უცებ პატარაზე, ესე რო იძახიან, ხო იცი, დავასპოილეროთ. ეგეც სიტყვები არ ვიცი, მაგრამ აი რა ტურბოებს ვაყენებთ მაგ X3-ზე. CPS-ის ფირმა
ტურბოებია, 2 ცალი. ესენი რომ დადგეს მაგ X3M-ზე. აი ეს ყუთები აქ რაც არის, სულ მაგის ნაწილები არის რა. ყუმბარები უნდა გადავხსნა. ტაოტი ჩამოიქცევა, გაწყალებული ტაოტი და ძირს რო არ დავსვარო, ჩაისხება ტაშში. აი ესე. ეს ყუმბარი. აქეთ ხარეს ესენი ყველაფერი გადავხსენ. ეხლა იქით ხარეს გადავხსნით. მერე ჩამოვწევთ მანქანას და ზევიდან უნდა დავშალოთ რაღაცა. მაგრამ შუქი არა. ზევიდან შლანგები ტრუბკები ხო და მოხსნა, კარდანი უნდა ყველაფერი და გადახსნა და მერე ტრავერსი. ეხლა ტრავერსი რომ მოხსნა, ჩამოვგლიჯავ ყველაფერს. ეხლა უნდა გადავხსნათ აქეთ მეორე ყუმბარა. რომ აქეთან ხარეთ გავანთავისუფლოთ. ხო ეს რულავი აქ უკეთდება ნაკანეჩნიკი. ქალბატონო, რას მიზიხარ აქ? ეგრე გაქვს საჭმელი და ჭამე. ეს არის მრავალი გზის დედა. ზაფხულში 10 შვილი გააჩინა, ეხლა 12 შვილი გააჩინა. ოპა. ეხლა ჯერჯერობით ქვევიდან ესე იგი მოვრჩით. ეხლა გვინდა ჩვენ ზევიდან. ზევიდან უნდა ამოვშალოთ ეხლა ბევრი რაღაცა. ესეც 4 და 4 twin turbo. X5-ის ძრავი. ესე გამოიყურება, ოღონდ ეს პლასმასებია რა, ლამაზად გამოიყურებოდეს. რო დაშლი მე მახინჯია, პლასმასს რომ მოხსნი მე მახინჯია. დავიწყოთ ჯერ მოხსნათ ეს. ეს არის აი ამაში ამ ბოლტებს რომ მოხსნი, აქ იდება 2 ცალი ჰაერის ფილტრი დევს, ერთი აქეთ, ერთი იქით. დაერთებულია ტურბინის შლანგებზე და აქეთ იქიდან შედის ჰაერი ტურბინებში, მარცხნაში და მარჯვენაში. აქედან ვანახოთ, ნახე როგორი ჭუჭყიანი ფილტრები უყენია სირცხვილი ამის პატრონს. ესეთი ფილტრების გამო. დაკუჭული არის, ჰაერის რო ვეღარატებზე იკუჭება. ჰაერის ფილტრის ყუთი. თავი ჭუჭყიანი ფილტრებით. აი ეს არის წყლის რადიატორი ძრავის. აქეთ არის კონდიციონერის რადიატორი, ეს დაბლა არის ეს ტურბინების გაგრილების რადიატორი, ინტერკულერების ამის რადიატორები. ეს არის
ესენი არის ტურბინა, რო ცხელი ჰაერს დაუბერავს, გამოაცხელი ჰაერი შემოდის ამ კულერებში. აქ შიგნით აყენია რადიატორი, შედის წყალი ამ ტრუბკებიდან და ამ ტრუბკებიდან. აგრილებს ჰაერს და ძრავში შედის ცივი ჰაერი. ეხლა აქ რაც თავარია. მოდი აი აქედან შეანახე. აქ არის დამაცენტრებელი ტულკა, რომელიც აი აქ ჩვენე აი ამაზე ჯდება და ეს ტულკა როცა გაფუჭებულია, ცენტრს ვერ იჭერს და რო ჩასვავ, კარდანს აქ მერე ვიბრაცია და იმაშობა აფუჭებს ელასტიურსაც და პადვესნოისაც და ყოველთვის ყურადღება მიაქციეთ ამას რომ მოხსნით, ეს არ იყოს დაზიანებული. ეს თუ დაზიანებულია, ცენტრს ვერ დაიჭერს და ვიბრაცია ექნება და სულ პრობლემა გექნებათ ყოველთვის. წარეთ მახსოვს მანქანაზე ესე გაფუჭებული მქონდა და არ მეცალა სხვა შევაცვლოვინე, არ მიაქცია ყურადღება და დაანგრია ყველაფერი და იმის მერე ყოველთვის ვაქცევ ამას ყურადღებას. ზევიდან შლანგები გადავხსენი, ელექტროობა გადავხსენი, კომპიუტერები გადავხსენი. ეხლა ქვევიდან უნდა გადავხსნათ ეს კარდანი გადავხსენით, კაროკის რაღაცები და გავანთავისუფლო, გავამზადო ტრავერსიანად ჩამოსაღება. ეხლა ქვევიდან უნდა გადავხსნა რაღაცეები და მე ერთიანად თლიან ძრავს ჩამოვიდებ დაბა. ძალიან დიდი შედეგი და გამოხმაურება გამოიწვია 900-ზე მეტი კომენტარი და 7000-ზე მეტი ლაიქი. მაგდენ ნახვაში არის არანორმალურად დიდი შედეგი. ხალხი მაგ შედეგებს დებს 100,000, 200,000 ნახევარზე. აი რავი რა სიტყვა შემოგაქვს. ყველას ძალიან დიდი მადლობა. მე ვერ ვიყავი ეგეთ რაღაცებში, მაგრამ იმას ვერ ვიყავი რომ გიჟივით არის კომენტარები ძალიან ბევრი. თან ყველა დადებითი და ყველა სასიამოვნო კომენტარი და ყველას დიდი მადლობა ამხელა გამოხმაურებისთვის და სითბოსთვის. მადლობა ყველას. ფანარი დაჯდა დავტენოთ. აი უცებ როგორ მოიმატნა, 799 იყო და 851-ზე ავიდა უცებ. აი 12 მარტს არაფერი არ ხდება. 13 მარტიდან წავიდა 15-ში, 16-ში, 17-ში, 18-ში და ესე 19. 15,000 კაცი მოემატა რამდენ დღეში? 13 იყო, ხო? 5 დღეში. მადლობა ყველას. 30,000-ზე უნდა ავიდეთ აუცილებლად. არა, უფრო მეცეც უნდა ავიდეთ, მაგრამ 30-იც, ხო, შემდეგი ნაბიჯი 30,000. საკმარისი იქნება. მან დაყენია ზეთი გაგრილების რადიატორი. მოდის შლანგები, ზეთის ფილტრიდან მოდის შლანგები, იქ უყენია თერმოსტატი. და ზეთი რო გაცხელდება რაღაცა ტემპერატურაზე გაიხსნება თერმოსტატი და გამოუშვებს ზეთს რადიატორში, რომ ძრავის ზეთი გაგრილდეს რადიატორით, ჰაერით. და ჩავხსენე ხა ეს შლანგები, იმიტომ რომ ტრავერში ჩამოვიდო, ეს შლანგები ჩამოყვება და რადიატორი დარჩება. გავამზადეთ ყველაფერი, დარჩა ტრავერსის ბოლტები. ეხლა ჩამოვწევ, დავდებთ ამ სადებზე. ტრავერსის ბოლტებს მოუშვებთ, მანქანას ავწევთ ძევით და მოტორი კარობკიანად ყველაფრიანად დარჩება დაბლა. დროებით განქორწინება, დროებით. აი შეხედე რა, 4 ხმა და 19 გახდება. აბა 3-მდე დავითვლი. 1 2 2.5 3, მაგრამ არაო. ვიღალატა 4 კაცმა. აი, არ ჩანს. აი, 1 კაცი მოემატა. მადლობა მაგ 1 კაცს. დღეს ავედით 19,000-ზე. Yes! 30 წამში? ხო, მამეთ არც 1 წუთამდე რო ვთქვი, უკვე 19,000-ზე 4 კაცი დაემატა. რაც შეეხება დღეს უამრავმა ადამიანმა მომნიშნა სთორებზე.
ხო და ერთ თხოვნა იქნება რომ მომნიშნავთ ლინკი მივუთეთ რომ დააჭირონ და გადავიდნენ და უყურონ. ერთი კაცი გამოაკლდა. ერთი კაცი გამოაკლდა. 10-იანი ключи? გამო ერთმა კაცმა გვიღალატა, შემთხვევით დაეჭირა. 6000 ინარჩუნებს რა. 6000-ის სხვაობით არის აქტივი პირველ და მეორე ვიდეოს შორის. მადლობა ყველას. ეს 60 რო აქეთ დაემატოს, უფრო კარგი იქნება. უფრო მეტი мотиваცია იქნება. მაგრამ მაინც მადლობა ყველას სათითაოდ. აი 93% კაცი გვიყურებს და 6% ქალი. ნახე United States ამერიკაშიც კი გვიყურებს 1.9%. ეს ავარადოთ იქაც ქართველები არიან. პოლონეთში, საფრანგეთში. ესე ჩვენი ძრავი. აი რამხელა ძრავი არის, აი. შლანგები, ამაზე მახინჯი ძრავი არ არსებობს. და ამაზე საზღარი ძრავი. არ მიყვარს 4 და 4 ტურბო. მეზიზღება. იმდენი ნაწილისგან შედგება, იმდენი ნაწილისგან რა ვიცი. თან ყველაფერს აწყობის დროს უნდა სიზუსტიც დაყენებია. რომ რამეც არ მიედოს, მაგალითად აი შლანგი აქ რემენ უტრიალებს, არ მიედოს, არ გახეხოს, ტრუბკები არ მიედოს და ასე შემდეგ. ყველაფერი დადგეს ზუსტი მიმართულებით. აი ვალტრონიკი აგერ აყენა. აი ეს არის. ეს ადგილი ზუსტად არის ბაკავინასთან, აი გვერდზე. აი ამ ადგილას არა აქვს და ეგ რო არის შესაძლებელი. კოლექტორი უნდა მოიხსნას. აი ეს შემშვები კოლექტორი უნდა მოიხსნას, იმიტომ რომ ორი ბოლტი აქვს, ერთ ბოლტს უდგები, მეორე ბოლტს ვერ უდგები. შემშვები კოლექტორი უნდა მოიხსნას, ამის ბოლტთან მიხვიდე. შემშვები კოლექტორი რომ მოხსნას, ინტერკულერი უნდა მოხსნა და ეს ყველაფერი დაშალო და მე მიდიხარ შემშვები კოლექტორის მოსახსნელად და ეს ყველაფერი კიდე მატორი დაბლავდა დაწიო. რომ მიუდგე და ვალუტრონიკის მატორში კი შეცვალო. ამიტომ ყოველთვის ყურადღება მიაქციეთ აკუმულატორს. უნდა იყოს ძლიერი აკუმულატორი. თუ არა, ვალტრონიკის გაფუჭება გარდუვალია. გარდაუვალია. ეს არის დაუნფაიფები. ესენია, ანუ ტურბინიდან გამომავალი ფაიფები არის, რომელშიც გამოდის ცხელი ჰაერი და გამონაბოლქვი. აქ აყენია ზევით კატალიზატორები ამ ადგილას. ავანთოთ, შუქი. აქ აყენია კატალიზატორები. აი ესენია უკანა წინა კატალიზატორის დაჩქები, ესენია უკანა კატალიზატორის დაჩქები. აქ შუაში აყენია კატალიზატორები. რო აძლიერებენ ამ მატორებს, ამას ხსნიან, ცარიელ ტრუბებს აყენებენ, სპორტულ დაუნფაიფებს აყენებენ, მეტი ჰაერი გამოდის, მეტი ძალა გაქვს. მაგრამ გამონაბოლქვი უკვე მეტი გაქვს და აბინძურებ გარემოს და არ ვარამე მომხრე მაგისი. რო დავაბინძუროთ გარემო. პლუს ესენი რო აქ აყენია, აქ ცხელდება ძალიან მაგრად ეს ყველაფერი და აი აქ გარშემო ყველაფერს აფუჭებს. ძალიან მაღალი ტემპერატურაა. კი აქ თავისი სიცხის დამცავები, მაგრამ მაინც რაღაცა შლანგებს, ტრუბკებს მაინც აფუჭებს. განსაკუთრებით კრიშკის პრაკლატკებს. რო აქ გვერდზე არის და ახმობს პლასმასებს და მერე ზედ საპარებს. საქშენები აქ კიდე ამას სუსტი ესენი ზაგერ პლასმასები არის. იგივე მარტივად რო აგიხსნათ დიაფრაგმები ტემპერატურაზე ფუჭდება. ეს შლანგები ფუჭდება ამ მატორებზე ტურბინის შემოვალში შევით. ტრუბკები უტყდება თავები. აი ტურბინაში რო შედის, აი გძირში ტყდება. აი ამასაც გატეხილი აქვს, აი. აი მოძრაობს და იქ ჭუჭყიანი არის. აი ამასაც გატეხილი აქვს. და ახალი
N63-იც იგივე არის ვიზუალურად. იგივეა ყველაფერი. F-ის M5-თან განსხვავებით ამას კომპიუტერები, აი ესაა ძრავის კომპიუტერები. ორი კომპიუტერი აქვს, მარჯვენა მხარეს ერთი კომპიუტერი მართავს, მარცხენა მხარეს მეორე კომპიუტერი მართავს. უყენია ისეთ ადგილას, სადაც ტემპერატურა არ არის. აი ეს შლანგები არის წყლის შლანგები, ანუ ამაში ერთდება შლანგები და წყალი შედის და წყლით გრილდება. ამას X5M-ს და X6M-ს კომპიუტერები რო ცალკე უყენია, არ ჭირდება წყლით გაგრილება. F-10M-ს და F06-ის, ანუ M6 და M5-ს უყენია კომპიუტერები აი ამ ადგილას ეს კატალიზატორებთან, ტურბინებთან აყენია და ის უკვე გრილდება წყლით. წყალი შედის, ძრავის წყალი შედის და ის აგრილებს ძრავის კომპიუტერებს, მაგრამ მაინც მაღალი ტემპერატურა არის. ეს კიდე ცალკე დევს და გრილად არის. სანაპიროზე ის სანაპიროზე წევს რა. დანარჩენი ერთი და იგივეა ყველაფერი. 4 და 4 ბიტურბო. არ არის მახინჯობა? ეს ლამაზია? ეს ლამაზია? ჩემთვის მახინჯი არის. კაროკა გამძლე? ამის პრობლემა იცი შენ? ამ ყარდნის? აი წინაც და უკანაც აქვს კრესტავინა. ერთი აქ აქვს, მეორე აქ აქვს. ეს კრესტავინა რომ მუშავდება, შატკას რო იყიდებს, დასტარტვაზე უნდა გაგიმართლოს. თუ გატეხა უკანა მხარე, ეს კარდანი ხვდება და კარობკას ტეხავს. და კარობკა გაქვს შესაძლებელი მარტო. და ეგ მარტივი ვარიანტი, ეგ უნდა გაგიმართლოს, რომ ეგრე მოხდეს. თუ წინა გატეხა, ამტროს კარობკასაც და ძრავის კარტერსაც. და მერე ძრავიც გინდა და კარობკაც გინდა. ამიტომ ამ კარდანსაც ყურადღება მიაქციეთ, ვისაც ყავთ X-ები. შატკა არ უნდა კონდეს კარდანში, ან კრესტავინებში. ამას ცოტა აქვს. ეს არის ქარხნული კატალიზატორები, ქარხნული ბაჩოკები. შეგით არის კატალიზატორები. ესაა ზედა ფაიფები. ამას კიდე აქვს მეორე დაბლა ფაიფები. სადაც კიდე კატალიზატორი დევს. რასაც ვაყენებთ. ესეც, კატალიზატორიანი არის. ოღონდ მაღალი გამტარიანობის კატალიზატორი არის. ჩვეულებრივ ჰაერს გაფილტრავს, მაგრამ უფრო მეტი ჰაერი გაერვის, ანუ სპორტული კატალიზატორები არის. ეს ზედა მხარე, ეს ამის გაგრძელება ქვედა მხარე. პლუსურად დავაყენოთ ეს ევენტურის ფილტრები და შემშვები. ესეთი ფილტრები არის. კარბონის ყუთები არის. თავის ფილტრებით. მოკლედ მოიხსნა ეს ქვედა ფაიფიც, აქაც არის კატალიზატორი. ამ მოდელს აქვს ორი კატალიზატორი, ერთი ზევით, მეორე ქვევით. უნდა დავაყენოთ ესენი. CTS-ის ბრენდის ფაიფებია. ამაში დევს სპორტული კატალიზატორი მეტი ჰაერის გამტარიანობის, ეს უკვე ცარიელი არის, მეორე კატალიზატორი აღარ აქვს. შესაბამისად მეტი ჰაერის გატარება ექნება და მეტი ძალა ექნება პროგრამას რო ჩავწერთ. ეხლა რა ხდება და ეს რომ დავქოქოთ და გავწიოთ რომ რაღაც მანქანა უნდა შევიყვანო ბოქსში. გასაღები არა გვაქვს. წავედით მოიტანოთ გასაღები. დამინათ ერთი აქ. ეს პლუსი, ეს მინუსი. არ ყოფნის. მასასადმე სხვაგან გავუკეთე. ესეც და ესეც.
დამჭდარი და მაგით უანთებს ბევრ რაღაცას. აგერ არის ფაქტი, პერევიჭკები გვაქვს დაერთებული. აძლევს ზარი ატკაფასლებს. დღე მეორე არის, რასაც უყურებთ ისო წინა დღე, ჩამოვიღებთ ძრავი. ამ სერიაში მაგ ძრავის დაშლა ვერ მოესწრება, შემდეგ სერიაში იქნება იმ ძრავის დაშლა. ეხლა არის G-Power-ზე წნევის პრობლემა რო გქონდა, კომპრესორი წნევას ვერ იჭერდა, დავაყენეთ სხვა პრობლემები და უნდა გავიაროთ და ვნახოთ წნევა დაიჭერ თუ არა, რომ მერე წავიდეთ და დაღანასწროებოთ ამ დაბალ ჭირებზე მე წნევაზე და ამბობთ მე წნევა რაც ჩვენ გვინდა. რაც შეეხება ძალიან დამირეკეს ერთ-ერთმა ენერგეტიკული სასმელების კომპანიამ, რომ უნდა დასპონსორება. და პრინციპი უარი მოხდა, რომ მე არ ვარ მომხრე ენერგეტიკული სასმელების დალევის, იმიტომ რომ ჩემი აზრით ზიანს ახდენებს ჯანმრთელობას. პლუს აზროვნებს რაც შეეხება და ეგეთ რაღაცებს, აი მაგათაც სიგურაშო თუ ვინმე გამირეკოს შანსი არ არის კაზინო ან ენერგეტიკული რამე ჩემს არცება. რაც უნდა თანხა იყოს, ჩემთვის შეუფასებელია ჯანმრთელობა. და კაზინო ხო ვაფშე კატასტროფაა. ვინმე თუ დაგაინტერესებს ეგეთი რაღაცის ჩემ გვერდზე გამოჩენა, სიგურად გეტყვით, იმიტომ არც კი ცადოთ მაგ ყველაფრის შემოთავაზება. შეგვიძლია შეხავოთ სხვას, მაგალითად პრინციპი პრობლემას ხანახმარი პრობლემა არ არის. ეხლა ავდივართ ვანზე და ერთ სიჩქარეში დავაჭერ, მაგალითად მე-4-ში და ვნახავთ რა წნევა გვაქვს. გვინდა გქონდეს 0.6 ბარი.
წინაზე შკივები რო დავაპატარავეთ, დინოზე რო ვიყავით დასანასტროიკებლად, იმის მაგერად რომ წნევა ზევით წასულიყო, დაბლა ჩამოვიდა, 0.4 ბარი ეჭირა წნევა და რომელიც ჩვენ არ გვაწყობდა. მანამდე სანამ შკივს დავაპატარავდი, 0.4 ბარს იჭერდა და 627 ცხენი ზალა ქონდა საბურავზე. ეხლა აქამდე რაღაცა რო ანთია, ერთი რაზვალია გასწორებელი, რული წერად დგას. აირბაგი აკუმულატორი იყო დამჟდარი და არ დამიზვროსია, ჩეკიც კიდე გადასანასტროიკებელია კომპიუტერი და მაგითო სმეს სარევას წერს. დანარჩენი ვნახავთ რა იქნება. ცოტა გზა განთავისუფლდეს და მეოთხეს ჩქარეში დავაჭერ და ვნახავთ რა წნევა გვექნება. გზას უნდა უყურო მე და აქ რო უყურო შეიძლება გზაზე რაღაცა მოხდეს. ამ მირჩევნია ეხლა ვიდეოთი გადავიღო, გზას უყურო 100%-ით ვაკონტროლო ყველაფერი და მერე ჩავთავ ვიდეოს და ვნახავ რა წნევას უბერებს. აბა, წავედით. გავაჩეროთ მანქანა და ვნახოთ ვიდეო. და ეს არის მე-60 მოდელი არის Jeep Power-ის მიერ გაკეთებული. ეხლა ვნახოთ ვიდეო. ისევ დაბალი წნევა გვაქვს. 0.4 ბარი, 0.41, 0.42. მაქსიმუმი წნევა იყო 0.42 ბარი, რომელიც ჩვენ არ გვაწყობს. ჩვენ გვინდა 0.6 ბარი. ხო, 0.5 უნდა გადაცეს და აგერ არის აი 0.42 არის მაქსიმალური წნევა. ჩვენ არ გვაწყობს ეს წნევა. ჩვენ გვინდა მეტი. ამიტომ სხვა ბლოუოფები უნდა დავაკეთოთ. დავიდით. რა შეეხება ეხლა რომ გამოდიوار ავტობანზე და მაღალი სიჩქარით დავდივარ ხოლმე, არავის არ მოგიწოდებთ მსგავს სიტუაციაში მანქანის გატესტვას. ან ჩქარა სიარულს არ არის კარგი. მე უბრალოდ ყველანაირად უსაფრთხოდ ვაკეთებ ამ ყველაფერს, რომ არავის ზიანი არ მივაყენო, მაგრამ ეგეც არ შეიძლება. ყველაფერი არის წამის მიასედები. შეიძლება ვიღაცამ რაღაც წამის მიასედში რაღაც ცუდი მოძრაობა გააკეთოს და ძალიან ცუდი შედეგამდე მივიდე. ამიტომ ყველანაირად შეიკავეთ თავი ქალაქში და ავტობანზე ჩქარა სიარულს. აგვიშენონ, რა შენებენ? აი რამხელა გზა არის, რამ სიგრძე გზა არის, აი მინდორი. მოგცენ გამოყოს თავრობამდე ერთი რამე დრაგსტრიპი გავაკეთოთ აქვე. ვიცი რომ ქუთაისში აშენებენ, მაგრამ მაინც ახლა თბილისიდან ქუთაისში ჩადი შორია და აკე რამხელა გზა არის. 1 კილომეტრიანი გზა რო მოგცენ, ვაფშე მაგარი იქნება. აღარავინ აღარ ივლის აქ ავტობანზე და შევა და ყველა ივლის დრაგსტრიპზე. დავდგეცმა გამოვიყვან ჩემი არის. ამ მანქანას გავლილი 33,000 კილომეტრი და დიდი ხანია ეს მანქანა საქართველოშია და ჯერ არასდროს კაროკაზე პრობლემა არ შექმნია. იმიტომ რომ ცოტა გავლილი და ახალია ნაწილები. რო დაძველდება, მერე უკვე თავს იჩენს კაროკა თავის პრობლემებით. ცოტა გზა თუ განთავისუფლდება, კიდე ერთხელ დავაჭერ და კიდე ერთხელ ვიდეოს გადავიდე.
ესე იგი ჩვენ რო გავიარეთ, წნევა ცოტა მაღალია ვიდრე იყო, მაგრამ მაინც არ მაკმაყოფილებს. აგერ არის ეს blow-off-ები, ერთი ეს არის, აქეთ მეორე არის. უკეთესი, ოდნავ უკეთესი შედეგი გვაქვს, მაგრამ ის არ არის, რაც ჩვენ გვინდა. მანამდე ქონდა 0.4 ბარი, ეხლა გვაქვს 0.42. ეგ არ გვაწყობს, ჩვენ გვინდა 0.6 ბარი. ამიტომ ისე უნდა მოვიძიო რამე სხვა blow-off-ი, რომელიც უფრო ძლიერია. ამასაც რო შევცვლით, კიდე გადავიღებთ ამის ვიდეოს და რო გავაკეთებთ და კაი წნევას დავიჭერთ, მე უკვე სრულფასოვან ვიდეოს გაჩვენებ, დინოზე როგორ დავატრიალებთ, როგორ დავანასტროიკებთ, 100-200 რა ექნება, როგორ აჩქარდება, ყველაფერს დეტალურად შემოგთავაზებ. ჯერ კეთების პროცესში ვართ. მადლობა ყველას კომენტარებისთვის, ლაიქებისთვის, უამრავი კომენტარი იყო, 1000-ზე მეტი კომენტარი იყო, ლაიქი 8000 ლაიქი იყო. გამომწერებიც ხო სასწაულად ემატება და ყველას დიდი მადლობა ამ ხელა გამოხმაურებისთვის. თქვენ მაძლევთ мотиваციას, რომ უფრო კარგი და კარგი ვიდეოები გადავიღო. მალე შეგხვდებით. მადლობა. ნახვამდის.